შებულებიდან დაბრუნებულმა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ თამაზ მეჭიაურმა ლარის გაუფასურებაზე ისაუბრა და ეროვნული ვალუტის გაუფასურების პროცესი პრეზიდენტის ვეტოს დააბრალა თავაზმეჭიაური პრეზიდენტის უგნური გადაწყვეტილება რომ არა დღეს ლარი ასეთ მძიმე დღეში არ იქნებოდა ლარის გაუფასურება ნაციონალური მისიბრალიც არის მისმა ვეტომ ამაში დიდი წვლილი შეიტანა თენახევრის წინ ჩვენ ფინანსური ზედამხედველობის საბჭოს შექმნის შესაძლებლობა მივიღეთ საბჭო თენახევრის წინ ამოქმედდებოდა მარგველაშვილს თავი რომ არ გამოეჩინა ეროვნულმა ვალუტამ გაუფასურება ჯერ კიდევ გასული წლის ნოემბრიდან დაიწყო. ლარის გაუფასურების მიზეზი როგორც საგარეო, ისე საშინაო ფაქტორები გახდა. მართლმომგ undმა ლარის გაუფასურება თავიდან საგარეო ფაქტორებს დაუკავშირა. მოგვიანებით კი მათ ეჭვი ეროვნული ბანკის პრეზიდენტ srcset მიიტანეს. ერთ-ერთი პირველი, ვინც ლარის გაუფასურებაში ეროვნული ბანკი დაადანაშაულა, ყოფილი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი იყო. გიორგი ხადაგიძემ ეროვნული ვალუტის კრიზისამდე თავისი უმოქმედობითა და არასწორიკმედებებით მიგვიყანა განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა. ამის პარალელურად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა პარლამენტში ეროვნული ბანკისაგან საბანკო ზედამხედველობის გამოყოფის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა დაარეგისტრირა. ინიციატორების მოსაზრებით, კანონში ცვლილებების შეტანა ლარის გაუფასურების ტენდენციას შეაჩერებდა. არასამთავრობო ორგანიზაციების პრეზიდენტის, ასევე სოფლიო ბანკის საერთაშორისო სავალუტო ფონდის ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის და აზიის განვითარების ბანკის პოზიციით, აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილება ლარის კურსის სტაბილიურობას ვერ უზრუნველყოფდა. მეტიც, აჩენდა საფრთხეს რომ ეროვნული ბანკისაგან საზედამხედველო ფუნქციის გამოყოფა მისი დამოუკიდებლობის ხარჯზე ამცირებდა. ამის მიუხედავად, 17 ივლისს პარლამენტმა თამაზ მეჭეაურის საკანონმდებლო ინიციატივა მესამე მოსმენით დაამტკიცა, აღნიშნულ საქართველოს პრეზიდენტის ვეტო მოხვა. პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო თანახევრის დაგვიანებით 3 სექტემბერს დაძលა. საპარლამენტო უმრავლესობას პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა ჯერ კიდევ აგვისტოში რიგარეშის სესიაზე შეეძლო, თუმცა უმრავლესობამ ამOutputFile არისარგებლა და ვეტოს დაძლევა საშემოდგომო სესისათვის გადადო. პარლამენტის ვიცესპიკერის მანანა კობახიდის განცხადებით, დროს არ დადეგების პერიოდი იყო და პარლამენტის რიგარეშეს ხტომის ჩატარების ვალდებულება არ გქონდა. მართალია პრეზიდენტის ვეტოს ლარის გაუფასურებასთან კავშირი არ ხონია, თუმცა თუ საპარლამენტო მმართველობის აზრით აღნიშნული კანონის მიღება ქვეყნის ეკონომიკური სტაბილურობისთვის ასეთი მნიშვნელოვანი იყო, მაშინ მათ ლოგიკურად ამ კანონის მიღება და პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა შემდგომი სესიისთვის არ უნდა გადაედოთ. საბანკო ზედამხედველობასთან დაკავშირებით მიღებული ახალი კანონის არქონია და არ შეიძლება ქონდეს კავშირი ლარის კურსთან, რადგან რაც ხდება დღეს ლარის კურსის გარშემო ეს არანაირად არ არის გამპირობებული ამ სამსახურის მუშაობით და არც აქვს ამ სამსახურს ბერკეტები რომ ლარის კურსის გამყარება ან გაუფასურება გამოიწოს შესაბამისად პარლამენტი ადრე მიიღებდა თუ გვერდ ამეკანანს და თუ ვეტოს არ დაადებდა პრეზიდენტი და ექსსავსახური ახალი სტრუქტურით დაიწყებდა ფუნქციონირებას ამას ლარის კურსზე გავლენა მაინც არ ექნებოდა. აღსანიშნავია რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ეროვნული ბანკის შესახებ სარჩელი წარმოებაში მიიღო და საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს მუშაობა შეაჩერა. პრეზიდენტის ვეტო საქართველოს პარლამენტმა 3 სექტემბერს დაძლია. ამის მიუხედავად, ეროვნული ვალუტის მკვეთრი გამყარება ამ დრომდე არ შეინიშნება. ფაქტმეტმერმა დეპუტატ თამაზ მეჭიაურის განცხადებას მის ხელთ არსებული "ვერც ერთი ვერდიქტი ვერ შეუსაბამა", ამიტომ ჩვენი კოლეგა ორგანიზაციის სანდიეგოს ხმის ვერდიქტს დაвес ესხედ და დასკვნით, რომ თამაზ მეჭიაურის განცხადება არის იაფასিয়ანი პროპაგანდა.